Შვიდობა ყველას, უფალმა გაკურთხოთ, დაგლოცოთ, როგორ ახართ? ცოცხალი ხართ, ხო? დიდება უფალს, მოგილოცავს, გილოცავ. ხო ხარ ჯანმრთელად. მადლობა უფალს. ჯანმრთელობისათვის, სიცოცხლისათვის, ყოველივე იმისათვის, რაც გვაქვს. რა თქმა უნდა, ეს არის მთავარი. როცა გავიღვიძებთ, ცალი თვალი და მეორე თვალის გახებამდე გულიდან უნდა მოვიდეს მადლობა იესო. ჩემო მწყემს. ძმებოდადებო, ხუმრობა იქით, ჭეშმარიტება აქეთ. ერთ საკითხს მინდა შევეხო, ვერ მოვისვენი მართლა. ვეცადე, ვიფიქრე, რა ჩემი საქმეა. ყველამ თავის საქმე იცის, მაგრამ რას ვიზამთ? ასეთი ვარ და რა ვიცი, მეგობრებმა, ძმებმა, დებმა, ახლობლებმა, რა ვიცი, თუ გიყვარვართ, მიმიღეთ ისეთი როგორიც ვარ. ერთმა ჩვენმა საყვარელმა ძმამ ჩადო ამისანა თემაზე ლაპარაკა, ძალიან კარგად ილაპარაკა. მე არაფრით არის წინააღმდეგობა არ მაქვს. უბრალოდ ჩემებურად, ჩემი მხრიდან ერთს დავუმატებდი ისევ იმ ადამიანების საკეთილდღეოდ, რომელთაც შეიძლება რამე პრობლემა გააჩნდნენ ამ საკითხში. ასეთი იყო თემა, რომ აი ბიბლიაში არ წერია, მაგალითად, მართლა არ წერია, მაგრამ იქ ერთი დიდი მაგრამ არის. ბიბლიაში არ წერია, რა ემართება თავის მკვლელებს. თავის სიკვდილი ეს მე ვეცდები, ჩემი ბურად ხა ერთი სკოლის წინ ვზივარ და თუ სკოლა დამთავრდა თუ რაღაცა შეიძლება გადავაადგილდე, მაგრამ ეს ქუჩაში იქნება თუ აქ მოვასწრებ ამ ლაპარაკს, ვეცდები ყველანაირ მხარეს შევეხო და ჩემი ერთადერთი მიზანი რაც არის, ეს არის ის, რომ იმათ გადავუკეტო, ყველანაირი შლანგბაუნი გავუკეტო იმათ, ვისაც ამისანა აზრი შეაწუხებს და რომ არავის არ ქონდეს ცოტათი მაინც 1%-ით მაინც რაღაც გაადვილებული, რომ რახანს არ წერია თავის მკვლელებს, რომ ღმერთი დასჯის და ცუდი რაღაცა დაემართებათ, რახანს არ წერია, ეგება და რამე შეღავათი მისცეს ღმერთმა. აი ამას მინდა გადავუკეტო. ეს ღმერთისნება შეღავას გაუკეთებს, არ გაუკეთებს, რამე წყალობას გამოუნახებს, რა იქნება იქ, ეს მარტო უფალმა იცის. მაგრამ ყოველნაირად სასურველია, რომ ასეთ მდგომარეობაში მყოფ ადამიანთან და ეს ყველას მოუვა. ყველას მოსვლია და შეიძლება ყველასაც მოუვიდეს, მაგრამ ბევრი ღმერთის შვილები, ძლიერები და ღვთის მოშიში ხალხი ამას არ წარმოიდგება. თუნდაც ამისანა აზრი მოუტანა სატანამ იესოსას. გადავარდიეთ ზირს. ეს თვითმკვლელობა იყო. მეტი სხვა არაფერი არ იყო იქ. ეს იყო თვითმკვლელობის ერთ-ერთი საშუალება, მანიოვრი იყო სატანის. ანგელზე მიტაკიჭერენა. მაგრამ ეს იყო ტყუილი. მაგრამ თვითმკვლელობა იყო, რომ გადახტიო რა უთხრა. ნუ, ასეთი რაღაცა. და მე იქ ასეთი ადგილები იყო მოცემული, რაც ყველაფერი იყო სწორი. მე არაფერს არავის არ ეწინააღმდეგები. მე ერთი მინდა ყველანაირი გზა, ყველანაირი წვრილი გასასროლის, რომ არავის არ ექნეს, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ზოგიერთი ძლიერი ჭყალებში ქადაგებლები ეს ქალები არიან თუ
კაცები არიან თუ ქადაგებლები, ასე ამბობენ, რომ თუ ერთხელ გადარჩენა მიიღო კაცმა და აი იმიდან გამომდინარე, რომ ერთხელ თუ ირწმუნე და გადარჩი, ამ გადარჩენას უფალი ისედაც ხერს არ ახლებს, თავი მოიკლა კი არა, თვითონავიდან რომ გადახდე, всё, გადარჩენილი ხარ. მაგრამ მე არ ვიცი. დაუშვათ და ვლაპარაკო. დაუშვათ და მართლა შეიწყალა ღმერთმა. ეს აზრი ამისთანა ქადაგება არ უნდა იყოს ქადაგებული. ეს ქადაგება შეიძლება ისი ვის ეს სიამოვნოს. ვისი ახლობლების შვილები არიან, ქვრები, ცოლები, ნათესავები, ვისაც ამისანა გარდაცვლილები ყავს, იმათ რაღაც პატარა ნუგეში ისე პროცენტებით მიეცეს. ოკეი, ეს გასაგებია. კი, რა თქმა უნდა, პატარა პროცენტები იმედის ნაპირწყალი აინდება. მაგრამ ამ აზრმა შეიძლება ვიღაცას კარგადაც დაუჯიკავოს სიუციდის ხრივ მიმართ. ღმერთი მაინც ჩვენ გადარჩენას არ ეხება და დავანებე თავი დავიღალე ამათ ბუზღონში, წოწუნში, ამ პრობლემებში და მოვისვენე წავალ დროზე ადრე ამ ქვეყნიდან. სულ არ მინდა ეს დედამიწა და აქაური პრობლემები. რახან გადარჩენილი ვარ და ჩემი გადარჩენას ეს არ ეხება. შეიძლება რაღაც სიგელები და დიდება და ის გვირგვინი არ მიიღო, მაგრამ არ დაიღუპები. აი ამ აზრს ბევრი დიდი ბომბორამ ქადაგებლები ქადაგებენ, რომლებიც ჩემთვის მიუღებელია და არასწორათვლი. ეს არის დაუჯიკავო კაც. ბიზგი მისე. მე არ მინდა, ბიზგი კი არა, ნააბაროდ. შევაჩერო, ჩავავლო ხელი და უკან მოუწიო. ეს დამატებული იქნება თუ მომატებული იქნება, ყველანაირად ვეცდები, რომ არავის იქით არ დაუჯიკავო და არ გაუადვილო ვინმეს, იმიტომ რომ ჩვენ ხომ რახან არ წერია და არ ვიცით. ხო არ წერია კაცო? ხო არ ვიცით. მაშინ რატო უნდა დაუჯიკავო იქით, რაც შენ არ იცი და არ ხარ დარწმუნებული. იმიტომ რომ ხო პავლე პეტრე ხო ამბობს, თუ მართალი ძლივს გადარჩება, უმართლოსად გამოჩნდება. თუ წმინდანი ძლივს გადარჩება, ეგება და ისიც ხო წერია, რომ ჩვენი ღმერთი როგორც სიყვარულია, ჭამელი ცეცხლია. რა ისი კაცო იქ რას გამოავლენს უფალი. ეგება და სულ სხვანაირს შევხვდით. იოანემ იესო რო ნახა, რომელიც გუნკერზე ეყრდნო და რომელიც ამტკიცებდა, რომ მოწაფე რომელიც იესოს უყვარდა რო ნახა, მკვდარები დაეცა იქით. და მოსასულიერებელი ექნა იესოს ისა იმისანა ნახა. რა ისი ჩვენ როგორ ღმერთს შევეკეთებით იქ ჩვენს ხსნელს. გონია ვიღაცას ეს თოვლი ბაბუას ყველას ეფერება, ეს სიყვარულება, შენი ჭირიანი, შენ გენაცვალე და იქ სამართლიან წმინდა მოსამართლე. იქ ღმერთი არავის არ გადაადგება. გამომდინარე იქიდან, რომ პავლე მოციქული ამბობს, ვიცი რომ ღმერთი არისო მიუკერძოებელი. და რო ქადაგებო, მეშინია რომ სხვას რო უქადაგებ, მე თვითონ არ დარჩეო განზე, უარყოფილი. მე არ მითქიეთ პავლემ თქვა. თუ გინდა რამე პრეტენზია პავლესთან მიდით. იქ წერია ახალ აღთქმაში. ასე რომ და პირველი მაგალითი რომელიც იყო მოყვანილი, ეს იყო სად იყო ეს? საერთოდ შპარგალკა უკაცრავად შპარგალკების იმისად დაგედილი მაცხრად მიდოდია. საკვირიაში დავდივარ აქ ისე არ გეგონოთ. ხელს არ იღება ის თუ დამრჩა. მე მაინც მე მგონი დამრჩა. ამდენ. კარგი, მაინც მახსოვს. ერთი ვიცი რომ საულის სიკვდილი. როცა საულისგან ღმერთი გამდგა,
მაინც წავიდა საბრძოლველად, უკვე უფალი არ იყო მასთან. წავიდა ფილისტიმელების წინააღმდეგ საბრძოლველად საული და მოკლედ აქ მოუკლეს შვილები იონათანი, აბინადაბი, მალქოშუაყი, ეს საულის შვილები იყვნენ. სამივე მოუკლეს. თვითონაც გაუყარეს ისრები და მოკლედ რო ხედავს რომ უკვე დაჭრილია საული, საულმა უთხრა თავის საჭირველ მტვირთველს, იარაღი ვინც მიქონდა საულის, ეუბნება იშიშვლე მახვილი და გამიყარე, რომ იმ წინა დაუცვეთლებმა არ შეურაცხონ. და ამ სახურმა ვერ გაბედა, რადგან ძალიან ეშინოდა და მაშინ საულმა აიღო მახვილი და ზედ დაეგო. წამოეცო ზედ. და როცა სახურმა ნახა რომ მოკდა საული, ისიც ზედ დაეგო მახვილი და მოკდა. ეს საულს კიდე ერთი შეეწირა საზღარი. მაგრამ მე სხვა ადგილებიდან ხედავ რომ საული არ მომკვდარა. ვიღაც სხვა მოკლა. წინა კიდე ერთმა წინა დაუცვეთელმა მე რომ მოუტანა დავითს ის გვირგვინი და რაღაც სამაჯური და მე დავითმა რო უთხრა რატომ აიხეო ხელი წინ ღვთის ხებულზე და ისიც მიასიკვდილეს იქ. და აი საულმა თავი მოიკლა და შემდეგ და ერთად დაიხოცნენ საული და მისი სამი ვაჟიშვილი, მთელი მისი სახლი. და გადავიდეთ ახლა მე-13 მუხლზე, რასაც ამბობს წმინდა წერილი. ასე მოკვდა საული თავისი ორგულობის გამო, რომლითაც ღალატობდა იგი უფალს და უფლის სიტყვას არ იცავდა. უფალს კი არ ეკითხებოდა, არამედ ისა მკითხავებდა მესულთანეებს. ამიტომ მოკლა იგი უფალმა და მისი სამეფო დავითს იესეს ძეს გადასცა. ეს საულმა თავი მოიკლა, იმიტომ რომ უკვე როგორც წერია, უფლის სული განშორდა საულს და უკვე ბოროტისულები მიახლნენ და აწვალებდნენ. ყველა მიცით ეს როგორ იყო. საულმა დაამთავრა თავისი საქმე ცხოვრება თვითმკვლელობით. იმიტომ რომ წააგო ყველა მხრიდან. სულიერადაც წააგო და ხორცი ფიზიკურადაც წააგო ომი და მეტი არაფერი არ დარჩენოდა. მეორე იყო კიდე ერთი იყო დამავიწყდა იმის სახელი და არა და რატომ კაცო აქ მედოდა, რატომ როგორ ავირია დღეს. იცით? არა. მეორე იყო კიდე ერთი რაღაც სასწაული სახელი ჰქონდა. მრჩეველი, როცა დავითს აუმხედრდა თავისი შვილი აბესალომი და დავითს ხო ყავდა მრჩეველი, კარგი მრჩეველი ყავდა და ეს მრჩეველი უცებ გადავიდა დავითის საწინააღმდეგო და აბესალომის მრჩეველი გახდა. და როცა აბესალომის მრჩეველმა, ესე იგი დავითის კარგმა მრჩეველმა, მაგარი ბრძენი მრჩეველი იყო. ამან აბესალომს უთხრა, აი ასე გააკეთე, აი ასე გააკეთებსო დავითი, აი აქ დაეწევი, აქ დაიჭერ და ასე გავაკეთე და ასე გავანადგურებდა შენი მტერი. და აბესალომი კინაღამ დათანხმდა, მაგრამ თქვა მე მეორე სასკითხოდა მეორე მრჩეველს. მეორე მრჩეველმა კი დავითის მხარეს იყო. თუმცა აბესალომს ეკემდებარებოდა. აბესალომის ითვლებოდა, მაგრამ ის მარტო როგორც მეფეს კი არ თაყვანსემდა დავითს და აბესალომს, არამედ ცხებულ ღმერთის თვალით უყურებდა.
ის მეორე მრჩეველი უყურებდა დავითს როგორც ღვთის რჩეულ და ცხებულ კაცს და ამიტომ ისეთი რჩევა მისცა აბესალომს ჭკვიანურად მოეჩვენა. ასე რომ იქნე ხო იცი მამაშინ როგორი არის, როგორი ჯარი ყავსო, ასეო და მოკლედ ამ პირველი მრჩეველის ხალი დამავიწყდა იმის. მოუჯოკრა. უფრო ჭკვიანურად მოეჩვენა აბესალომს ამ მეორე მრჩეველის და პირველი მრჩეველის ის გააბათიურა და უთხრა, არა ეს მეორე რჩევა ჯობიაო და ის იმან ვინმაც ასეთი რჩევა მისცა პირველი და რახანს აბესალომმა არ გააკეთა ეს შეძდა სახედარზე წავიდა სახლში ანდერზე დატოვა და თავი ჩამოიხრჩა იქით. მეორე თავი ჩამოხრჩება. ეხლა რატომ ჩამოიხრჩა იმან თავი? იმიტომ ჯერ ერთი რომ იმან იცოდა რომ თუ ამ თავის რჩევას აბესალომი არ გააკეთებდა და იმ მეორის რჩევას დაემყარებოდა აბესალომი, დავითი აუცილებლად მოიგებდა და თუ მოიგებდა, იგი იქნებოდა მოღალატე და მაინც მოკლავდნენ. ესეც იყო და იყო რომ შეიძლება კიდო სიამაყე მოკნა, რას ქვია? ჩემი რჩევა არაფრად ჩაგდეს და ვიღაც რჩევა აიღეს და მაშინ არაფერი არ ყოფილვარ, ჩემი რჩევა და ყველანაირი, ყველაფერი ეს შეაკოტიცა და გამოსავალი ვერ ნახა და წავიდა და თავი ჩამოიხრჩა. ეს მეორე. მესამე იყო სამუელი, არა, სამსონი. სამსონის ამბავი აქ სულ სხვანაირად არის, მეგობრებო. სამსონმა ვიცით რა მიზეზით დაკარგა თვალი და ამ მტრებმა დათხარეს ეს თვალი. თუ ეხლა მოვძებნი ხო და ეს იყო თუ არ ვცდები მსაჯულთა ეხლა გაჩერდი ერთი წუთის მეგობრებო მსაჯული ეს ხუჯული ჯულიას და მსაჯული მსაჯულთა 17 ეხლა ერთ წუთას თუ ეს არის ის არის აგერ ნახე მსაჯულთა მე-16 თავი ეს ფილისტიმელები ეს ისრაელის მტრები შეიკრიბნენ ეს თვალდათხელი სამსონი დაიყენეს წინ და უნდათ ამის ის აქ იცინიან დასცინიან თავიან ღმერთს ადიდებენ რომ ჩაუგდო მათმა ღმერთმა ვითომ ეს ღვთისკაცი სამსონი დათხარეს თვალები ისა ბორკილები დაადეს და მოკლედ მონატყავთ. შეიკრიბნენ ფილისტიმელთა მთავრები, მხიარულობდნენ და ამბობდნენ ჩვენმა ღმერთმა ხელში ჩაგვიგდო და ადიდებდნენ თავიანთ ღმერთს. ჩვენი ქვეყნის ამაოხრებელი მოგსაუწყეთ და კარგ უნებაზე დადგნენ, მოუხმეს სამსონს, რომ გართობოდნენ. და ვერ რო არ გავაგრძელოთ სამსონმა ყმაწვილს უთხრა, რომელსაც ხელი დაყავდა, იმიტომ თვალები უკვე დათხელი ჰქონდა სამსონს. ხელი შემავლებინეო იმ სვეტებისათვის, რომლებზედაც სახლი დგას, რომ მივეყუდოო მათ. სახლი კი სავსე იყო კაცებით და ქალებით, იქ მოეყარა თავი ფილისტიმელთა ყველა მთავარს, თავარ ფიგურებს. ერდოზე 3000-მდე კაცი, 3000-მდე კაცი და ქალი უყურებდა სამსონის დაცინვას. სამსონის დაცინვა იყო აგასივე ღმერთის დაცინვა. და შეღაღადა სამსონმა უფალს ღმერთს და თქვა, უფალო, ღმერთო, გამიხსენე, ოღონდ ამჯერად გამაძლიერე, აი ერთხელ ბოლოდ. ერთ ბაშად რომ ვიზიო შური ფილისტიმელებზე ჩემი ორი თვალის გამო. მოეჭიდა სამსონი ორივე შუათანას სვეტს, რომლებზედაც სახლი იდგა და მიეყრდნო მათ და ერთს მარჯვენა ხელით, მეორეს მარცხენა ხელით და თქვა სამსონმა, მოკვდი სულოდ ჩემო ფილისტიმელებთან ერთად. და მოზიდა ძალით და ჩამოემხო სახლი მთავრებსაც და მთელ ხალხს, ვინ შეგიყო, დახოცილები.
სამსონმა სიკვდილისას რომ დახოცა იმაზე მეტი იყვნენ სიცოცხლეში რომ ყავდა დახოცილი. რა იცი, შური იზია. ეს ძველი აღთქმით ეს მოდიოდა. აქ ეს თვითმკვლელობას გავს, მაგრამ ეს იყო შურიზიება. აქ მე შემიძლია ვთქვა, რომ აქ არ იყო. იმიტომ რომ ყველა ვინც ომში მიდის, ყველა პოტენციურად თავისუფლებით გამოდის. არავინ არ იცის ცოცხალი დაბრუნდება თუ არა. როცა შენ ბრძოლაში მიდიხარ, შენ 50-50-ზე ხარ. ან დაბრუნდები ცოცხალი, ან მოკვდები. შენ 50%-ით სიკვდილს აწერ ხელს. ესეც იმას გავს. აქ სამსონი კი არ იყო ისა სიუციდი კი არ ქონდა, მაგრამ სუიციდი. არამედ მან მტრებზე იზია შური. ეს სხვა სიტუაცია არის. ეხლა ვიღოთ მაგალითად რა ვთქვა, მიახლოებით იუდა. იუდას ისეთი ბედი ეწია, რომ ჯერ ერთი რომ მოციქულებს შორის ამოყო თავი. ცხებულებს შორის. განკაცებული ღმერთის კამანდაში ამოყო თავი. მაგრამ არ ყორწმენა. ვერ დაიმშვენა ის წოდება, ის მოწოდება, რომელიც ქონდა მას. ვერ ირწმუნა ბოლომდე, მოეჩვენა რომ ვიღაც სამაზვანი იყო, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ 3 წელნახევარი იესოს გვერდით იყო, დიაკვანად იყო, მაგრამ ეს მას ევალა, მასზე იყო ჩაბარებული ყულაბა, რასაც ისინი კრიბებდნენ ხალხი რომ შემოწმებას აზრებდა დახმარება, ამ ყველა ყულაბა ქონდა იუდას და იწერია რომ იპარავდა. წარმოგიდგენიათ? ის ვერ მოტვინა იმან რომ იესომ იცოდა რომელ თერს პირში რა უდევს. სასწაულე ვის გულში რა ქონდა. იმას ყველაფერი იცოდა, ეს ხო იცოდა იუდა. ეს ვერ მოტვინა რომ იესოს ისიც ესოთინებოდა რომ ეს იპარავდა. რაღაც გათიშული პიროვნება იყო ვიღაცა. როგორ უნდა ვერ მოიაზროვნო რომ ეს ღმერთის ზეა. მან იცის რომელ თერს სტატერი უდევს თუ დოლარი უდევს თუ ევრო უდევს. ეს იცის იესომ და ნუ თუ ის არ იცოდინება იესოს რომ შენ აქ მის ფულს იპარავ. მაგრამ იესო ალბათ ელოდებოდა როდის სინდისი, როდის ამხელდა, როდის მოინანიებდა, მაგრამ ასე იყო და რახანს ფული უყვარდა ამ ვაჟბატონს, სატანას მოსუნცულდა და ზუსტად ის შესთავაზა, რაც უყვარდა. ასე არ ვთქვი, მოკალი, მოწამლე. მან უთხრა, ფულზე გაყიდე შენი მასწავლებელი. ფული შესთავაზა. ხო და იქ წერია რომ სატანა შევიდა იუდაში, უფალმა დატოვა, მოღალატე იყო და წავიდა. მოელაპარაკა და 30 ვერცხლად გაყიდა იესომ. მე როცა ნახა რომ უკვე ჯვარს ასმევდნენ და უკვე სასიკვდილოდ გაწერეს, ალბათ არ ვიცი რა ეგონა, არ მოკლავდნენ თუ ცემდნენ თუ რას უზამდნენ. მე რომ ნახა რაღაცა ინანა, მოუტანა ფული, იმათმა დასცინეს, შენი ამბავი შეიცია, ეს შენი პრობლემა არის და დაყარა იქ, მაგრამ მე სინდის ვერ გაუძლო და მონანიების მაგივრად წავიდა და თავი ჩამოიხრჩო. ეხლა ვიღაცამ რომ მითხრას იუდას შანსი მიეცავ, ამინ, მე რა წინამდეგი ვარ, მე არ ამგონია. რომ იესომ თქვა, იმიტომ კი არა რომ თავი ჩამოიხრჩო, რა თავი ჩამოგიხრჩია და რა იესოზე გეღალატია. მათეს აღარებაში მარკოსი წერია, უკეთესი იყო იმ კაცისათვის, არ დაბადებულიყო, ვინც ასე მოიქცეოდა. და უყურეთ, მეგობრებო, ძმებო და დებო.
ეს არავინ არის ის რას გადიან ის ხალხი რომლებიც აი ამ სუიციდზე ნაბიჯს დგამენ ჩვენთანაც იყო ერთი მორწმუნეების ოჯახი ძალიან ცუდი ამბავი დავართად ერთი მორწმუნე და მორწმუნე ქალი იყო რაღაცა და ალბათ ნერვებს უჭირდა ცოტათი, მაგრამ ყველაფერი ესმოდა მას ძალიან კარგად. შვილების ყავდა, მრავალშვილიანი ოჯახი იყო. მაგრამ მე უმკურნალეს ეს ის და ყველა მიფიქრა რომ ყველაფერი კარგად არის. და ისე მოხდა რომ კვარი შვილი ყველანი წადით მე დავშები ეს სახშიო დაღლილი ვარო და გაუშვა სხვაგან არ მინდა ყველაფერი დაწვევით ვილაპარაკო სახლიდან გაუშვა მოვისვენება მე აქ უფრო კარგად უბავშვოთ რომ დაბრუნდნენ უკვე თავი ქონდა ჩამოხშავილი უკვე მას გულში ქონდა ჩავარდნილი ეს მას უნდა გაიკეთებინა სულ არა შესაძლებელი იმ ქადაგებელი ქალის ქადაგება მოესმინა რომელიც ქადაგებდა მორწმუნე თუ აი ამ ნაბიჯს გადადგამს ღმერთი უფალი გაუგებს იმისანა მელოჩნიკი არა ჩვენი ღმერთი რომ ამისანა რაღაცას ეს უგებს ღმერთი ამისანა სტრესულ მდგომარეობას მორწმუნეებს თავის შვილებს განსაკუთრებით ხო და არავითარი ჯოჯოხეთი და საჯელი არ ემოქმედა პირიქით ჩაიხუდებს გულში და გეტყვის რატო წამოხვედი დროზე ადაშვილო ყოფილიყავი მაგრამ რახაც მოხვედი კაი ველკამ ამისანა ზღაპრებს ყვებოდა ვიღაცა შეიძლება ეს მოსმენილი ქონდა იმას და ამანას უბიძგა ფეხი ისა ბიზგი მისცა და მე არ მინდა იმიტომ რომ ამისანა ხალხს პირიქით ამოდგომა ჭირდება მათ არ ჭირდება დატოქსვა ყვირილი პირიქით როგორც იესო ბუნება ქონდა გადატეხილი ერწას არ გადატეხს შუტა პატროს არ ჩააქრებს აი ამისანა თამდაბლობის სულით გაგების სულით თუ რამე პრობლემა აქვს ყველანაირად უნდა ეს მე გამიგონია ხუთსებისაგან კიდე რომ მათაც უთქვია ჩემთანაც მოსულა უკაცო მოიკალი თავი და დაანებით დამთავრდება ეს პრობლემა მაგრამ ეს არ ნიშნავდა იმას რომ მას ეს სული შევიდა მასში იესოსაც ხო უთხრა გადახდი ეშმას მოაგს მაგრამ შენი ამბავია შენ მიიღებ არ მიიღებ ზოგიერთი და არადა ის უწმინდური ისეთ დროს ის არ მოვა როცა შენ მხიარულობ როცა შენ რაღაცა მოიგი რაღაცა გახარებული ხარ ყველაფერი კარგად არის და ხარხარებს იცინი გახარებული ხარ სიხარულით წინა ამისანაც დროს არ მოვა ის შენთან არ გიყვის თავი ჩამიექცე არ გახსოვთ რა დროს მოვიდა იესოსთან ეშმაკი როცა მოშივდა აი ის ეძებს პათხაჯაში დროს ის არ მოდის ის მოდი ის შეგთავაზებს პურს როცა ქშია მაგრად და გეტყვის კაი ბულკი მოიპარა დიდი ამბავია ხო ინა ამის ეს დაგიჭერს თუნდაც რომ არ დაგიჭირა მერე კი მოგიბრუნდება და გეტყვის თამ ღმერთის მსახური ხარ შენ როგორ პურზე გაცვალე ღმერთი ღვთის მცნება და მერე იმ შენ გაკეთებულ მონელებულზე აგიღებს და ჩაგაყოფინებს იქ თავს და გეტყვის უსუნე უყურე მოგითხოვრის არ შენ როგორი ხარ ჯერ გაცთუნებს ასე უკეთებს იმათაც ვიღაცას რაღაცა პრობლემა მოდის ეუბნება წადი მოისვენე იქით ურწმუნოს ეუბნება არაფერი არ არის კაცო იქით
ჯოჯოხეთი არ გინდა ეხლა 64. ეს არის ზღაპრები, რელიგიური ფანატიკოსები, ვიღაცები, ტვინგაბერილები ესენი. ამათ აღარ არ უსმინა. არაფერი არ არის. ხო და მოისვენე იქ და იმათაც დაუმტკიცე რომ როგორ გაწვალებდნენ და ინანონ იმათაც. აი ეს ხდება მათ. ამისანა აზრებს ეუბნება და ისიც შურიზიების ან მოგების გულით თახვდება იმას. და ამისანა რაღაცა. ზოგი ეგება მაგას. ბევრი ეტყვის, სადი შეუწმინდურო სულ აქედან. შენი ბუცუხი არ ნახო, ბორკა შეუწმინდურო იესო ნაზარეულის სახელით. დაიწყებს ლაპარაკს. იესოში მარადიული სიცხრემას. არ მოკვდები, არამედ ვიცოცხლებ და ვილაპარაკებს ყვართითის საქმეებზე. სატანაშე დაგაბიჯა იესომ, დაგამარცხა, განგაიარაღა. შენ ხარ შერცხვენილი, გაპუტული ქათამივით. შენ ხარ წაგებული. დაიწყებს და მე არც გაბედავს ალბათ, ვინაი გიჟიოდა. თუ ცხელი ხარ, ის არ მოვა. თუ თბილი ხარ, მოვა და დაგაჯდება ზედ და თავის ბუდეს გააკეთებს მე იქ. ხო და წააგებს ის, ვინც ამისანა აზრს ყურს დაუგდებს. ერთხელ ეს სუდი რაღაცა რო ყოფილიყო, კაი რაღაცა რო ყოფილიყო, ღმერთი არ ჩარეოდა ერთი მორწმუნის ცხოვრებაში, ეს მოხდა ბაპტისტების ქრისტიანულ ევანგელისტურ ეკლესიაში, რომლებსაც არ ჩვენება ჰქონდათ, არც გამოცხადება და არც ენებით ლაპარაკი, მაგრამ იმ ეკლესიის ერთ-ერთ ქადაგებელს უფალი გამოეცხადა სიზმარში და ეუბნება ღმერთი. მე მაგას მომასმენ თვითონ უკრაინაში იყო, ეს ამ ეკლესიაში ვიყავი და აქ იქ მოვისმინე ის დამოწმება. მე პირადად, ჩემი ყურით. სიზმარში ეუბნება უფალი ევანგელისტურ ეკლესიის წევრს. წადი ამ ადგილას, იქ ახლოს ტყე ქონიათ იმათ. ხო და უფალმა ხო იცით ჩვენ რა გვახსოვს, ჩვენი ჩვენის მახსოვრობა ყველაფერი მის ხელში გახსნილი. უთხრა, ხო იცი ეს და ეს ხე? ადიქი აზვერია იმ ხეზე, სადღაც შუამდე. ხო და დაიყირეო სამჯერ. რუსულად ხო იყო, ასე იყო. ნიჯელაი. ნინადა, ნიჯელაი. ნუ ამის მაგვარ ზუსტად არ ვახსოვ, მაგრამ ნინადა. ნიჯელაი. ასე სამჯერ. მერე დაითვალეო რაღაც ციფრი უთხრა 10, 20, 30 არ მახსოვს, რაღაც დაითვალეო და მერე დაიძახეო. ისევ ნინადა ნიჯელაი ისე იგივე. კიდე დაითვალეო რაღაც ციფრი უთხრა და თქვიო და ეტაია ეს მე ვარ. არ გააკეთო. კიდე არ გააკეთო. და მესამეჯერ. დიახ, ეს მე ვარ. ამას რა იტყვი? ჩამოდიო და წადი და დაიძინე იქით სახში. გაიღვიძა ახლა ამ სახარებისმული ეკლესიის წევრმა. ამისთანა სიზმარი ნახა და თქვა ეგება ღმერთი ეგასო. ღმერთი გამომესხდა სიზმარში, გაიხსნა იაკობის სიზმარი, იმის სიზმარი, იოსების სიზმარი, ახალ მასში კიდევ სიზმრები. წავიდა. როგორც ახსოვდა ის ხე მოძებნა. გაითენდება ისეთი პერიოდია. იმით წავედიო თქვა ეს რაღაც რა ასვიათ ის დასაძინებელი რაღაცეები. დასასმელი. და ჩუსტები ვიყავი, ახავხდი ზევით. ავედიან ხეზე. ალბათ იცოდა ცოცვა და როგორც მითხრა ღმერთმა იმ დონეზე მივიდი სადღაც შუას და დავიძახეო. არ გააკეთო. არ ქნა. დაიწყო 1, 2, 3, 20 იყო 30 დაითვალა. ისე დაიძახა. არ გააკეთო, არ ქნა.
კიდე 1 2 3 4 დათვალა რაღაც ციფრი რომელიც უთხრა უფალმა სიზმარში და დაიძახა დიახ ეს მე ვარ და ჩამოვიდა წავიდა უკვე სახში დაწვა დაიძინა გაიგო და გაახსნა რა არის კაცო რომ დანდა სიზმრა და რა ვქენი ნორმალური ვინმეს რო ვენახე გიჟი ვეგნები და მოკლედ აი იყოს უფლიზე კიდე კაი არავის არ ნახევარო და არავის არ ვთქი არც ცოლის ვიზე არც არავისთვის წავიდა კრებულში გავიდა რამოდენიმე დღე კრებულია და კრებულში მოდის ვიღაცა და ამოწმებს ამისგან დამოწმებას ამომივიდა უკაცი ყველაფერი ვალები აქეთ ცოლის ტირტინი აქეთ შვილების მდგომარეობა აქეთ მოკლედ ცხოვრება მისე მომიჭირავ გადავწყვიტე გულმოსულმა წავალ ამ საღამოს და თავს ჩამოვიხრჩობ და ისეთი შილკა მომეცავა სურვილი წავიდი ეგ რაღაც რომ მქონდა რაღაც გარაჯივით იქ მოვძებნიო კარგი თოკი რო არ გასკდებოდა ის განსაკუთრებული კარგი ახალი უფრო ტყისე და რო დასრული რო არ იყო იმის ათოკი მოვძებნიო სული დაგვით ვაკეთებდი ყველაფერს ხო და ხამია და გამთე როგორ მივხვდი რომ ყველას ძინავს უკვე ყველა მკვდარი ძინავს აი ამის დროს წავედი მოვძებნიო ერთი ხე გამოვიზარ მივასკენი აქ გავაკეთებ მარყუში შევყავიო თავი და ვთქიო სა კარგად იყავი ყველა ჩემო მტრებოდა მეგობრებოდა პრობლემებო აბა თქვენ ისეთ შევყავი თავი თოქში და მესმისო ხმა არ გააკეთო არ ქნა ვთქიო გასა ვინმე ხო არ ეძახისო ერთი ალბათ მომესმა ანდა ვიღაცას ელაპარაკება ვინ დადის უკას ამ საღამოს შემსავი აი არ მივაქცევ ყურადღება და ისე შევყავი ამ იმაში მარყუში თავისე მესმისო ხმა არ ქნა არ გააკეთო მაშინ თქვიო ურწმუნა ხა ეს გას აი ხედავ ისევით დავიძახე Господи, неужели это ты, Рупало, ну ту эс шенаха? Да, и кинахма. Диах мева. Аргаагтат. Могле дамиярао, им აზრმა, წამში დამტოვაო. მოვედიო ასე, რას ვაკეთებ, შვილები მყავს, ცოლ-შვილი, რა არის მე ვალები და გამოვალ აქედან. როგორ გამასულებლა რა ხო და რო ღმერთი იყო ჩემს ღმერთმა რომ გამიკეთაო ვიკითხე ვარ სადღა ეკლესია რამე მორწმუნეები ხო და მიმასწავლეს ვარ და მოვედიო და ვამოწმებო ასე მიხსნაო და დამეხმარეთ ვინ და ვირწმუნო ღმერთი და დამაყენეს სორგზეზეო და მე რადგა ის ქადაგებელი ზუსტად ამ და ამ დღეს ამ და ამ საათს დამესიზმრა ეს და ეს ასე და ასე და ორივენი დაესწრნენ მუხლებზე ყოცნეს ეხავდნენ ერთმანეთს და თურმე ალბათ დღემ თუ სოცხლები არიან დღემდე იყვნენ ძმანი უფალში ღმერთმა გადაარჩინა ის კაცი ფიზიკურობას ღმერთის ნება არ არის რომ ვიღასამ თავი ჩამოიხროს ვიღასამ ვენები გადაიჭრას მეს მქონდა ეს ურწმუნოების დროს თქვენ ჩემი ვენები ნუ ახლა იმას გეგონება ეს ტაგმა გადამიარა მუცელი ხელები ყველაფერი დაფლეტილი დაგლეჯილი მაქვს მაგრამ ღმერთმა არ დაუშვა მადლობა უფალს ასე რომ ღმერთს არ უნდა რომ ვინმე დაიღუპოს არამედ რომ გადარჩეს ღმერთის კურთხევა რომ ადამიანი იცოცხლოს ბოლომდე ეს სატანის მანიოვრებია და მე არ მინდა რომ ვინმე ქადაგებელმა მორწმუნემ ვინმეს 1 გრამითაც რაღაც იმედი ჩაუსახოს ჩვენ არ ვიცით რას ამბობს თვითმკვლელობაზე ბიბლია არ ამბობს და ვიღაცას აზრი გაუჩნდეს რომ ეგება და გადარჩე ეგება და წყალობას მოხდე სორი მოდა ამის არაღა მეტი მე არაფერი მომდა ყველაფერი სწორი იყო ზუსტად არ წერია მაგრამ რომ ხედავთ ხო წერია რომ არც ერთ კვლელს
არ აქვს სასופველოში ადგილი. ეს სხვის სიმკვლელობა იქნება, შენი თავის მკვლელობა, მე მგონია კი არა, მე ასე მწავს. ვიღაცას თუ არ გონია, ნუ ეგონოს. მე ასე მჯერა, პირადად მე მჯერას, რომ მკვლელობა. მაგრამ გააჩნია უყური კიდე ერთ მკვლელობას ერთ იმაზე ვილაპარაკე, მაგალითად ხარიან თამსვლელები, თისმცვლელები. 2-3 კაცია და აი რაღაც დაემართა თოქს და წდება თოკი. რა ვერ უძლებს სამ კაცს და თქვევითა კაცი ჭრის შეგნებულად თავს წირავს. იმიტომ რომ აი იმ ორის გადარჩენა უნდა. ეს სულ სხვა. ასეთი რაღაცა იესომას გააკეთა. თავი გაიწირა ჩვენთვის. მოკვდა შეგნებულად, მაგრამ ეს არ იყო სუიციდი, ეს იყო ხსნა. ჩვენს მაგივრად მოკვდა. აქ კი განსხვავდება სიკვდილი. რომ გავარჩევდეთ რა არის სუიციდი და რა არის თვითმკვლელობა და რა არის თავგანწირვა. ასე რომ თუ ვინმე რამე გაიგეთ და რამე გასაგებად თქვი, უფალმა გაკურთხოთ. იცოდეთ, ურწმუნეები ხართ, მორწმუნეები თუ როგორების ხართ, არანაირად არავის ერთი გრამითაც არ წაუქეზოთ. პირიქით. ამაში არ შევცოდა მე თუ ვეტყვი ვინმეს ჯოჯოხეთში წახვალ თუ თავს მოიგო. ამაზე მეტი ტყვილი არ მithქვია? მორწმუნეობის დროს. მე მირჩენია შევაშინო და დავაბრკოლო ამ საქმის მიმართ, ვიდრე უთხრა. რა ის არ წერია და ეგება და გეპატიოს. მე ამას არასოდეს არ ვიტყვი. უფალმა გაკურთხოთ, დაგლოცონ და თქვენ იცით. გადატეხილი ერწამი არ გადავტეხოთ და მშუტაბი პატროქი არ ჩავაქროთ. უფალმა გაკურთხოთ, დაგლოცოთ ყველა ერთად. მე